სჯობს ვერ გიტანდნენ იმის გამო, ვინც ხარ, ვიდრე გაღმერთებდნენ იმისთვის, ვინც არ ხარ. სიცრუეზე დაფუძნებული სიყვარული არაფრად ფასობს. სჯობს ზურგი გაქციონ, ვიდრე მიგიღონ იმად, ვინც სინამდვილეში არ ხარ. ადამიანები შეიძლება სხვადასხვაგვარად მოგექცნენ, მაგრამ არ შეიძლება შეიცვალო ვინმე სასარგებლოდ და საამებლად. რასაც ხედავ, სწორედ იმას იღებ. შეიძლება ცუდი რამეები ჩაიდინო და არასწორი გადაწყვეტილებები მიიღო, მაგრამ ყოველთვის საკუთარი თავის ერთგული დარჩი. იმის მიუხედავად, თუ ვისთან ურთიერთობ და როგორ მეგობრებს იძენ, გახსოვდეს, არასდროს შეიცვალო სხვების სასარგებლოდ და საამებლად. მეგობრებო, ჩვენი პროექტი შეიქმნა იმისთვის, რომ ადამიანებს საკუთარი თავისა და შესაძლებლობების რწმენის ამაღლებაში დაეხმაროს. ამიტომ თუ ჯერ კიდევ არ ხარ ჩვენი პლატფორმის წევრი, გამოიწერე ჩვენი არხი და არ გამოტოვო შემდეგი დღის რჩევა.